მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე, რომელიც თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ-ვეითის ეს ორი სახეობის ტარო, ერთი წრიული, რომელიც იძლევა პერიოდებზე ინფორმაციას, თუ რამდენად შორს არის ჩვენგან წარსულში და მომავალში და რჩევები, დარიგებები, გამოწვევები, წყალქვეშა დინებები, მოკლედ აი ესეთი დაროა ეს წრიული დარო. Და ჩვეულებრივი ფორმის, რომელიც ძირითადად ვიცით ხოლმე, აი ესეთი, ჩვენთვის ნაცნობი ესეთი ფორმის დარო, ხო? Და აი ეს დარო გაიშლება კიდევ თქვენთვის. დავიწყოთ წრიული დაროთი. დარო გაიშლება სქემის მიხედვით. ექვს პოზიციად. Შეკითხვები იქნება 6. პირველი შეკითხვა. თქვენი მოსვენების დაკარგვის მიზეზი. თქვენი სიმშვიდის დაკარგვის მიზეზი. რა უნდა იყოს? Პირველი. Პირადი ურთიერთობა. Მოდით ნახოთ. Პირადი ურთიერთობა? მეორე. ფინანსები და კარიერა. Მესამე, ჯანმრთელობა. მეოთხე, ზოგადად სიტუაცია, რაღაცა სიტუაცია. მეხუთე არის უკვე სიმშვიდის დაბრუნებაზე, პერსპექტივა. სიმშვიდის დაბრუნება, პერსპექტივა მეხუთე. და მეექვსე, რჩევა დაროსგან. Ნახოთ ახლა, მივყვეთ. მომღევით. დარჩით ჩემთან, ჩემს არხზე. Პირველი, პირადი ურთიერთობა. კი ბატონო. აქ ჩანს თქვენი პარტნიორი. თქვენი პარტნიორი, რომელიც იცით რა არის, ეს არის ისეთ ზონაზე გადახრილი ეს არკანი, რომ თითქოს რჩევას და გაფრთხილებას გაძლევთ. Daro, რომ რასაც თქვენ აპირებთ, თქმას თუ ნაბიჯის გადადგმას, ეს გამოიწვევს თქვენი პარტნიორის განრისხებას. Ეს გამოიწვევს თქვენი პარტნიორის გულის ტკენას. Ამიტომ გაითვალისწინეთ. Შეიძლება ისე განაწყენდეს, ისე გაბრაზდეს, ისე ეწყინოს, რომ აი რაღაცა, არ ვიცი, რადიკალური ნაბიჯები გადადგას და ამიტომ ხომ არ გინდათ, რომ ესე მოხდეს, ხო ესია. Მოდით შევეკითხოთ, აბა იცით რა არის, მე ახლა მინდა აი ამ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით მიყვარს ხოლმე ისეთი ტაროს წახმარება, რომელიც პირდაპირ აი ამ რომანტიულ ურთიერთობებზე მაწვდის ინფორმაციას. ასე რომ დაგიბრუნდებით ერთ წუთში. აი მოვიტანე ჩვენთვის ცნობილი წითელი და შავი ბრილიანტები. Ნახეთ, ეს უკვე იცით ჩემი არხიდან, წითელი და შავი ბრილიანტები. Და ეს ტარო პირდაპირ მოგვცემს ჩვენ პასუხს აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Უკვე გახსოვთ, რაც გითხარით, თქვენი ნაბიჯი, თქვენი ნათქვამი, თქვენი რაღაცა ნამოქმედარი, როგორც გაფრთხილების სახით ამოვიდა აქ. თქვენი რაღაცა მოქმედება, ნაბიჯის გადადგმა გამოიწვევს ამ პიროვნებაში სიბრაზეს. Და რომ იყოთ გაფრთხილებული რა, ამასთან დაკავშირებით, რომ გაითვალისწინოთ ეს ინფორმაცია, ჩვენ ხო ტარო ასე გვეხმარება ხო ესეა. Მოდით ნახოთ, აბა თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს, საუბარი გვაქვს პირად ურთიერთობაზე და ზოგადად კი საუბრობთ ასე თემაზე, სიმშვიდე, რომელიც ამ ბოლო დროს დაგეკარგათ, რა არის ამის მიზეზი. Ნახოთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას აი ამ პიროვნებასთან ეხლა. ამ პიროვნებასთან ეხლა. შვიდიანის თასები ჩანს. სასიამოვნო შეხვედრა, სიახლოვე. Რომ არ მოელით აი ისეთი ყურადღება, მისგან რომ არ მოელით ისეთი ყურადღება. ნახოთ აბა თქვენი ნაბიჯი, რა ნაბიჯის გადადგმას აპირებთ.
თქვენი ნაბიჯის გადადგმა, კი ბატონო. Ეს არის ისეთ რა არის, აქ ჩანს რაღაც ესეთი ინფორმაცია, რომელიც რაღაცნაირად აი თქვენ შორის არის რაღაც ეს ინფორმაცია. Ხომ არ არის ჩარეული ვიღაცა მესამე პირი. Კი ბატონო, გოგოც, ბიჭიც, შეიძლება იყოს მესამე პირი. Da, რა შედეგს გამოიღებს, აბა ეს თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით, ნახეთ. Რა შედეგს გამოიღებს, რა რეაქცია ექნება ამას თქვენს პარტნიორზე, შეხედეთ, ნახეთ. Ანუ ესე იგი გამოიკვეთა, ნახეთ, მესამე პიროვნების ჩართულობა. Ან მისი მხრიდან, ან თქვენი მხრიდან მესამე პიროვნება ჩანს. ქალიც ჩანს, კაციც ჩანს და აი ეს დამოკიდებულება, ეს ვიღაცის გამოჩენა გამოიწვევს თქვენს ურთიერთობაში ბზარის გაჩენას, რომ გაითვალისწინოთ ეს. აბა ვნახოთ ახლა ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. ისე მოკლედ მაინც შევეკითხოთ, ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. რაზედაც თქვენ ფიქრობთ ახლა? ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა, რაზედაც თქვენ გეფიქრებათ? კი ბატონო, იქნება ურთიერთობის აღდგენა აუცილებლად, რამდენადაც აქ იმარჯვებს გრძნობები. Მე კიდე მომწონს ეს თქვენი გრძნობები, თქვენი და მისი. ეს არის ისეთი გრძნობები, რომელსაც ადვილად ვერავინ ვერ დაამარცხებს. ძლიერი გრძნობა ეს. ეს არის კიდევ, იცით რა, ურთიერთპატივისცემა, როცა ორი ადამიანი პატივისცემს ერთმანეთის გრძნობას, ერთმანეთის სულს. Როცა წინაპლანზე უფრო მეტად მნიშვნელოვანია ორივესთვის სული, მენტალური მხარე. აი ეს არის ურთიერთობაში, სადაც უფრო ფიზიკური სიახლოვეა, ესეთი ურთიერთობა არის განწირული ძალიან ძალიან მოკლე ვადაში, რომ დაიხოს და დაიშალონ. მაგრამ აი ეს ურთიერთობა, რომელიც გამოჩნდა, ეს უძლებს ძალიან ბევრ ამეს და წლები გრძელდება. აქ არის პერსპექტივა თქვენი დაოჯახების, თქვენი ერთად ყოფნის, ასე რომ აი ამ მიმართულებით სიმშვიდის დარღვევა, თქვენ სიმშვიდე გაქვთ მორღვეული, ხო? გეფიქრებათ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. ამ სიტუაციასთან დაკავშირებით სიმშვიდე ჩანს. შეიძლება ეხლა იყოს რაღაცა ცოტა აფორიაქება, მაგრამ ნუ რაფერს ნუ გეშინიათ. გრძნობები არის საკმაოდ ძლიერი თქვენ შორის. შემდეგ ვნახოთ ეხლა. ეს მე მგონი აღარ დაგვჭირდება დღეს. აი აქეთ გადავდოთ. წითელი და შავი ბრილიანტები. შემდეგ მეორე, ფინანსები და კარიერა. ვნახოთ. ფინანსები და კარიერა. რაც შეეხება ფინანსებს და კარიერას, აქაც ამოვიდა ისეთ ზონაში, რომ გაფრთხილებას გეუბნებათ სამყარო. სამყარო გაფრთხილებთ ტაროს ენით, რომ მოგიწოდებთ, რომ გააქტიურდეთ თამამად, იმით რამდენთან თქვენ ფლობთ სიტუაციას, თქვენ აკონტროლებთ სიტუაციას, თქვენ მანიპულაციას ახდენთ კონკრეტული პიროვნების ან სიტუაციის მანიპულაციას, გესმით? მოკლედ საქმე იცით თქვენი მიზანი, რაც გინდათ. თქვენს კარიერაზე ვსაუბრობ. ასე რომ შეგიძლიათ თავისუფლად იმოქმედოთ თამამად. თქვენი ძალა ჩანს აქ. ნახეთ, თქვენი ძალა. შემდეგ გადავიდეთ რომელ საკითხზე? ჯანმრთელობა. ეს არის მესამე. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის თემა. აქ ამოხვედით თქვენ როგორც აი ძალიან სუფთასულის ადამიანი და სუფთასულის ადამიანი, მაგრამ ემოციური. იცით როგორი ემოციური ადამიანი, რომელიც ვარდისფერებში კი არა და პირიქით მუქფერებში უყურებს სამყაროს. ცოტა გაგიჭირდებათ ასე ცხოვრება, ცოტა შეამსუბუქეთ პრობლემები, ცოტა ადვილად სუბუქად შეხედეთ მოვლენებს, გესმით? სუბუქად ასე უბრალოდ უფრო გაგიჭირდებათ და ასეთი მიდგომით თქვენ პირიქით მოიზიდავთ პრობლემაზე, გესმით? და ამიტომ რისი თქმა მინდა, ტარო ზელანდის და ზელანდის პრინციპების მიხედვით, თუ ვიმჟელებთ, უნდა გაადვილოთ თქვენი ცხოვრება და ადვილად შეხედოთ, გაამარტივოთ.
რამდენადაც სამყარო მოქმედებს სარკისებურ პრინციპით, აი ასეთი თქვენი მიდგომა გაგიმარტივებთ ცხოვრებას, გაგიადვილებთ ცხოვრებას. Ვნახოთ აბა აი ამასთან დაკავშირებით, მაინტერესებს ერთი მესამე ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Აქ არის ისევ მოლოდინის რეჟიმი ჩანს, ნახეთ მინდა გაჩვენოთ, ნახეთ. Მოლოდინის რეჟიმი ჩანს და ისევ რჩევების სახით. Სულ რჩევებს გაძლევთ თითქმის, აი სულ რჩევების მოცემაშია ტარო. Სამყარო გაძვდით ინფორმაციას ტაროს საშუალებით და გაითვალისწინეთ. Რჩევა დარიგება თქვენთვის ადამიანი, აქ ჩანს ადამიანი, რომელიც მოლოდინის რეჟიმშია, რომ ელოდება რაღაცას. Არ არის აქ და არ ვაკონკრეტება რას. Უფრო თქვენ მოლოდინში ხართ, რომ რაღაცა მოტრიალდება თქვენი ცხოვრება, რაღაც გაიღიმებთ, ბედნიერება მოვა გესმით, აუცილებლად მიიღებთ თქვენ ამ ბედნიერებას, იმიტომ რომ თქვენ იმდენად დიდი ენერგია გაქვთ გაღებული, ნახეთ, ეს არის ენერგია, ფული ხო საერთოდ ენერგია. Მაგრამ აქ არ არის დაკონკრეტებული ხა ფულზე ვსაუბრობთ თუ რაზე. Შეიძლება ეს პირად ურთიერთობაშიც ჰქონდეთ დიდი ენერგია ჩადებული გესმით. Პირად ურთიერთობაში, სხვადასხვა საქმეში, კონკრეტულ პიროვნებასთან და ასე შემდეგ. Და თქვენი ნაღვლიანობა ჩანს, რომ გინდათ რომ რაღაცნაირად დაინახოთ შედეგი. Რატომაც არა, ყველას გვინდა რომ დავინახოთ შედეგი, ხო? რაშიც ვდევთ ჩვენს ენერგიას. Და რაც შეეხება აი ამის მიღება, აუცილებლად იქნება შესაძლებელი, მაგრამ არა იმ პერიოდში, როგორც თქვენ გონიათ. Უბრალოდ ცოტა გაჯანურდება დრო, მაგრამ აუცილებლად დაგიბრუნდებათ აი ეს გაურმაგებული ენერგიის სახით დაგიბრუნდებათ ისეთ დროს, როცა არ ელოდებით. მეხუთე სიმშვიდის დაბრუნება ვნახოთ. სიმშვიდის დაბრუნება, ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები აქ ჩანს აქტივობა, ენერგია, რწმენა, ნაბიჯების გადადგმა. Ну რაღაცა ისეთი დიდი აქტივობა, დიდი მოზღვაებული ენერგია. Მიღწევა რაღაცა, მიზნების მიღწევა, ჩანაფიქრების მიღწევა. Წელში გაწყვეტამდე ხართ, აი ძალიან ბევრს ინდომებთ, ძალიან ბევრს ინდომებთ, რომ თქვენ აი რაღაცას მიაღწიოთ, რომ დადგეს თქვენს ცხოვრებაში ბედნიერი მომენტი და თქვენს გაიხაროთ. ამისთვის აკეთებთ ყველაფერს. ვნახოთ ახლა პერსპექტივა, რომ ნამდვილად დადგება თქვენს ცხოვრებაში ბედნიერი მომენტი. გაჩვენოთ გინდათ. ნახეთ. ნახეთ როგორი კარტია მოვიდა თქვენთვის. იცით რა არის ახლა, თქვენ ხო ხვდებით რომ ეს არის საჯარო გარშლა. Მე არ ვიცი თქვენ მიხართ, ვისვე საუბრები, საერთოდ არ ვიცი. მაგრამ თქვენ ხო იცით რომ აი ვისაც მიესადაგება, თქვენ თვითონ მიხვდებით ამას ინტუიციურად, ვისედაც ვისაუბრე. აი თქვენთვის არის ეს ინფორმაცია. ვერ ხედავთ, აი ნახეთ. ნახეთ რამ ხელა სიხარული ჩანს, ხედავთ ალბათ, ხო? ეს ათიანის თასებია. ეს არის დაბალ არკანებში ყველაზე მაღალი არკანი, ყველაზე ემოციური არკანი, ბედნიერი, ბედნიერზე ბედნიერი არკანია. თქვენი მცდელობა გამოიღებს შედეგს. ის აი ამისი თქმა მინდოდა. და მეექვსე, რამდენი წუთი რაც ვსაუბრობთ? 13 წუთი. მეექვსე არკანი, მეექვსე პოზიცია რჩევა ტაროსგან. რას გირჩევთ ტარო? ტარო რას გირჩევთ? ტარო გირჩევთ შემოკარგო ამას, რომ თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ აი რა სიტუაციაშიც იმყოფებით ახლა, ხო? რომ გადახვიდეთ, ასე ვთქვათ, აი რაღაცა გალავანია ესეთი, ხო? რომ გადალახოთ აი ეს ბარიერი, გაქვთ თქვენ შანსი. და ნახეთ, ძალიან მაგარი ინფორმაცია მოვიდა ესეც. პერსპექტივა ყველა მიმართულებით, რომ თქვენ გეძლევათ შანსი, პერსპექტივა. იცით როგორი შანსი, რომელიც აი შეიძლება იშვიათად ჰქონდეს ადამიანს, აი ესეთი შანსი და პერსპექტივა. თქვენ გექნებათ აი ეს. თითქოს რაღაცას იმსახურებთ, იცით? იმსახურებთ აი ამ პერსპექტივას, აი ამ შანსს. უი, ერთი გამომრჩა. აი ეს გამომრჩა. და ამასაც წავიკითხავ. ხო, იმას ვამბობდი, რომ თქვენ იმსახურებთ ამას. სრულიად იმსახურებთ. თქვენია ეს ბედნიერება, თქვენ გეკუთვნით. და ეს ბედნიერება მოდის თქვენკენ. თქვენ ყველაფერს აკეთებთ, რომ ბედნიერება დაიყენოთ და იქნება კიდევაც ესე. და ვნახოთ ეს მეოთხე რაც გამომრჩა. ხო, აი ზოგადად ესე იგი სიტუაცია გამომრჩა, რომელიც გეფიქრებათ. აბა ვნახოთ ერთი, აი ახლა ამ ეტაპზე, რომელიც არის ყველაზე აქტუალური.
drag epikrebat. Zogadat qualaperi gepikrebat tkven iseti emotsiuri khart, magram nakhit ra khteba tkven khart mistiuri kalbatoni dedopali amoqvedit rogor dedopali kvertkhebis dedopali qualapers dazlevt tkveni sibrznit tkveni gonierebit tkveni idumali nijit romets tkven gagachniat imitoro nakhit ai akve ari mistiuri tskhovel fiso esets aris simbolo tkveni misticizmis რომ თქვენ გაქვთ ამისი უნარი, რომ თქვენ მართოთ თქვენი ცხოვრება, თქვენი ინტუიციით, რაღაცა განუმეორებელი ინტუიციით, პირადად თქვენი რაღაცა მფარველი ანგელოზებით, თქვენი მფარველი ენერგეტიკით, თქვენი მფარველი მასწავლებებით, რომლებიც გაძლევენ აი ამ ცოდნას. თქვენ იყენებთ ამ ცოდნას და რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში, ხო ეს უსიამოვნება იყო თუ რა განსაცდელი იყო თუ პიროვნება იყო, რომელმაც თქვენ აი ეს საფიქრალში ჩაგაგდოთ თუ აი ყველაფერი ეს არის თქვენს მიერ დაძლევადი. ყველაფერს ძალიან კარგად აბავთ თავს. ეხლა რომ გადავხედო აი ამ არკანებს, ხო? ერთადერთი სულ პირველი არკანი, რაც ამოვიდა, ეს იყო აი ეს მამაკაცი, რომლისგანაც მოდის უსიამოვნება თქვენკენ. Da, amas maleve arkvevt am situatsias, da gamodihart am situatsiidan da nakhet tken akhtend manipulatsias am situatsiisas, anu rogor aris itsit, khelshi ijert situatsias, akontrolebt da gamodihart rogor tzlieri. Agretve chans ai ak eseti situatsia, es iqo mekhute. Simșudis da brunneba, perspectiva. Că e la persa că te-ai trimis azi som simșudis de dai brunot. Nahet, aia si roac. Da, da, brunneba, ghidevat simșudis. Da, bolos, horat, am ovida, e scaciunet ghidevat, dar o să ceva. Dar o să ceva. Aia se ti. Da, race, heba, mama ca cehla, piratul tirtova să-mi dacă au și rebit ca interesept albat, ho. A mama gasan dakavshirebit amovida tsitel da shao brilliantebshi, romeli karti iqo. Amovida eseti ragatsa. Ai es zalyan kargi shekhvedra. Zalyan kargi shekhvedra da roitqen datboba, tkveni urtiertobis datboba da shemdeg amovida ai es. Faktiurat khortsilis toli ის არის ბედნიერება, აი აქაც პირად ურთიერთობაშიც ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა, მინდა გითხრათ, ძალიან კარგი. ვინც ახლა მიყურებთ, შეიძლება ითქვას, რომ აი მართლა არ გაუშვით პერსპექტივა ხელიდან და მოგეცათ აი ეს ინფორმაცია თქვენ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება აუცილებლად ამის საპასუხოდ. ეს აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის. აი ესეთი ინფორმაცია იყო ჩემოკარგებო. Დღევანდელი ტაროს გაშლა მართლაც შესანიშნავი ინფორმაციით იყო და დამთავრდა, არის მართლა და დამთავრდა და ძალიან მიხარია ხოლმე, როცა ასეთ ინფორმაციას გაწვდით. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ვიცი, რომ თქვენს გიხარიათ. ხო, აი ეს არის ჩვენი ცხოვრება, ერთმანეთი უნდა გავახაროთ. როგორც შეგვიძლია, ისე უნდა გავახაროთ ერთმანეთი. Aia se გამოიყურება ძირითადი დღევანდელი გაშლის ძირითადი თემა. Რაც სიმშვიდეს გაკარგვინებთ, რა არის ეს? Მოვა თქვენთან სიმშვიდეც, ბედნიერებაც, თქვენი ძალისხმევით, თქვენი ნებისყოფით. Ნახეთ, როგორი არკანები ამოვიდა. როგორი. Შეხედეთ, ეს თქვენ ხართ კვერთხების დედოფალი. Ნახეთ. Მოკლედ, მე ამას ბოლოს გადავუღებ ფოტოს და როგორც აი წინა გვერდს, აი ესე დავუდებ ამ ჩვენს ვიდეოს. Დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ მისმინეთ, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, გამოხატეთ მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწყაბეთ. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია, პირველ რიგში თქვენთვის, რომ იმუშაოს ამ ინფორმაცია. Tarostvis, rom upro zustat imushaos chventan mimartebashi. Chemtvis, rogorc samotivatsiot, rom kondes khalisi, rom
თქვენთვის, აი ყოველ დღე, დღეში რამდენჯერმე გაგიშალოთ ესე საჯაროდ, სხვადასხვა თემებზე და მოგაწოდოთ ინფორმაცია, იმიტომ რომ თქვენი სიხარული ჩემი სიხარულია. Da, მოკლედ აი ასე. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. დამირეკეთ, მომწერეთ, დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა ქონოდეთ. Mă mulțumesc pentru